საფრანგეთი ავღანეთიდან ჯარების გაყვანას კიდევ უფრო დააჩქარებს. მას შემდეგ, რაც გუშინ ყანდაღარის პროვინციაში ფრანგულ ქვედანაყოფებთან ახლოს ტერორისტულმა დაჯგუფება თალიბანმა მორიგი ტერაქტი მოაწყო, რასაც 4 ფრანგი ჯარისკაცის სიცოცხლე მსხვერპლა, ფრანსუა ოლანდმა ავღანეთიდან ჯარების გაყვანის პროცესის დაჩქარების გადაწყვეტილება მიიღო. ფრანსუა ოლანდის თქმით, ავღანეთიდან საფრანგეთის ჯარების გაყვანის პროცესები ივლისიდან დაიწყება და 2012 წლის ბოლოს დასრულდება.